მაუწყებელთან აქცია, რომელსაც მიმდინარეობდა იქამდე 24 საათიანი კითხვა მაუწყებლის მცველების მიერ, როგორ დავამარცხოთ დიქტატორი 37 წლის რეპრესიების შესახებ. მთელი ხამის განმავლობაში ადამიანები კითხულობდნენ ამონარიდებს, ეს იყო მზიამაღლობელის მხარდამჭერი აქცია სოლიდარობის ნიშნად. იქ აქცია მიმდინარეობს ახლაც. სალომე ლაბაძე იმყოფება ადგილზე, მოგვიყვება უფრო მეც რა ხდება ახლა საზოგადოებრივ მაუწყებელთან. სალომე, გისმენთ. შეკრება რომ დღეს მასშტაბური იქნება ეს უკვე ჩანს მოქალაქეების იმ რაოდენობით რომელსაც მაყურებელი ახლა კადრშიც ხედავს ტერიტორია საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის წინ ხალხითაა სავსე მათ შეკრება აქ 7 საათიდან დაიწყეს და მოსაოდნელია რომ აქ მოქალაქეების რაოდენობა გაიზრდება მათ გადაწყვეტილი აქვთ და ცოტა ხნის წინ ეს გადაწყვეტილება გამოცხადდა კიდეც რომ ჩავიდნენ კოსტავას გამზირზე და სამანქანო მოძრაობა საავტომობილო მოძრაობა გააჩერონ გზა გადაიკეტება როგორც ეს დაანონსდა აქციის ორგანიზატორების მიერ მანამდე კი გეტყვით რომ აქ ხედავთ ჩვენ მოქალაქეებს სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფიდან აქ იმყოფებიან მედიის სფეროს წარმომადგენლები იმყოფებიან სხვა საზოგადოებრივი ჯგუფების წევრებიც და მათ შორის აქ მე ვხედავ პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებსაც ადგილზეა ლიკა გუნცაძეც გამარჯობა თუ შეიძლება რომ პირდაპირ ეთერში ფორმულას პირდაპირ ეთერში მაყურებელს უთხრათ ანდრო ჭიჭინაძის დედას ვესაუბრებით სახიობის რომელიც რეჟიმმა დაატყვა და რომელსაც ემუქრება მრავალწლიანი პატიმრობით რატომ გადაწყვეტეთ რომ დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ გამოხატოთ პროტესტი და რა არის ის გზავნილი რის მოსმენაც გინდათ რომ აქედან შეძლოს რეჟიმა თქვენგან პირველ რიგში მოგესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ჩვენი ფულით დაფინანსებული რომელიც არ აძლევს საშუალებას ადამიანებს სიმართლე თქვას სიმართლე თქვას ის რაც სათქმელია ამდენი ხანია ვიბრძვით ამდენი ხანია ესე იგი ადამიანებს უნდათ რომ რაღაცა მიაწვდინონ ხმა არა მარტო თბილისში რეგიონებში ერთ კაცს ვიღაცა შეუშვებენ ალაპარაკებენ და მერე თავისივე მომხრეები მოყავთ და აი ამ ხმის სიმართლის ჩახშება უნდათ შეუძლებელია უკვე ამის მოწმენა თქვენთვის როგორც პოლიტპატიმრის, სინდისის პატიმრის, ამ რეჟიმის მიერ დატყვევებული მოქალაქის მშობლისთვის და ოჯახის წევრისთვის რამდენად მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს პლატფორმა, რომელიც მოქალაქეების დიდ ნაწილს მიაწვდის რეჟიმის მოწინააღმდეგების ხმას, გააგონებს ხმას იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ანდრო ჭიჭინაძის ჩათვლით ახლა არის რეჟიმის მიერ უსამართლოდ დატყვევებული, რომ მოქალაქეების საერთოდ ძალისხმევა ამის შემდეგ უკვე შეიძლება გამოიღოს, ხო, შედეგად ის რომ მარტივად მიაღწიოთ უფრო ანდროს გათავისუფლების მისცილებლად ყველა რეჟიმის პატიმარი აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს პირველ რიგში ახლა არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მზიამაღლობელი და უსურვებ მას მხნეობას და ჯანმრთელობას პირველ რიგში რა თქმა უნდა იყოს ბაგერ პლატფორმა უნდა იყოს ტელევიზია საზოგადოებრივი არხი საიდანაც ჩვენ შევძლებთ სიმართლის ლაპარაკს სიმართლის მიწოდებას იგივე ჩვენი პატიმრებისთვის რაღაცა თანაგრძნობას ეს არის მადლობა ლიკა გუნცაძეს უსმენდით რომელიც შეუერთდა პროტესტს საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ ახლა კი ზვია ცეცხლაძის მამასაც შეგვიძლია მოვუსმინოთ ისიც ამ რეჟიმის მიერ დატყვევებული მოქალაქის ახალგაზრდა აქტივისტის მშობელია თქვენი სათქმელი რა არის საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ რატომ გადაწყვეტეთ დღეს მოსვლა გასაგებია შეკრება რუსთაველის გამზირზე საიდანაც მუდმივად ისმის პოლიტპატიმრების გათავისუფლების მოთხოვნა მაგრამ კიდევ რა დამატებითი გზავნილი გინდათ გავავრცელოთ ახლა უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის ეზოში დღეს აქცია იმიტომ მიმდინარეობს რომ ხალხის ხმა საზოგადოებრივ მაუწყებელს დიდი ხანია აღარ ესმის მაუწყებელი რომელიც ასობით მილიონ ლარს ხარჯავს მოსახლეობიდან ამოღებული ბიუჯეტის ფულით საზოგადოებისათვის სასარგებლოს დიდი ხანია არაფერს არ აკეთებს და ქვეყანას ასმენინებს ვასილ მაღლაფერიძის დემაგოგიას ანტიქართულ და პრორუსულ დემაგოგიას დღეს თავარი ფრონტის ხაზი სწორედ აქ უნდა გადიოდეს რამოდენიმე ეპიცენტრი არსებობს თავარი ბრძოლის ხაზი სადაც გადის
ერთი არის რა თქმა უნდა რუსთაველი, სადაც თვითმარქვია პარლამენტი და ხელისუფლებაზის და მეორე უმთავრესი ადგილი სწორედ მაუწყებელია, რომელიც არ ვიცი მაჯისემას უნდა გრძნობდეს ქვეყნის და ყველა პრობლემურ საკითხს უნდა აშუქებდეს, არათუ აი დადებულ ფაქტებს და ნაცემ ადამიანებს არაჩვენებდეს და მიმდინარე საპროტესტო აქციებს არასწორად აშუქებდეს და აი აბსოლუტური მარაზმია რა. მე ვფიქრობ, რომ აი კიდევ უფრო მეტად უნდა მოხდეს გადმოტანა ეპიცენტრის აქ, ვიდრე ჭყვაზე არ მოვლენ და ვიდრე არ მიხვდებიან, რომ სახელმწიფოს ფულის ხარჯვა არ შეიძლება თუ სახელმწიფოთვის სასიკეთო საქმეს არ გააკეთებს. ცეცხლაძის მამას უსმენთ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის წინ როგორც ხედავთ დღეს უკვე მოვიდნენ სინდისის პატიმრების ოჯახის წევრებიც, რადგან მიიჩნევენ, რომ მაუწყებელი, რომელიც ფინანსდება მოქალაქეების ფულით, უნდა ემსახურებოდეს სწორედ მოქალაქეების ინტერესებს და საუბრობდეს იმ გამოწვევების შესახებ, რომელთა წინაშეც დგას ქართული საზოგადოება. მთავარ გამოწვევად კი ახლა მიჩნეულია სწორედ ის, რომ რეჟიმს ჰყავს დატყვევებული საქართველოს არაერთი მოქალაქე იმ ბრძოლის გამო, რომელსაც ისინი რუსთაველის გამზირზე ქვეყნის სხვა მოქალაქეებთან ერთად მიმართავდნენ იმ მიზნით, რომ მიეღწიათ ახალი არჩევნებისთვის და ახალი არჩევნების გზით კი ქვეყანაში დემოკრატიის აღდგენის მიზნისთვის. მე ახლა კადრში გაჩვენებთ რა ხდება უკვე კიდევ უფრო მოშორებით საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობიდან მოქალაქეები უკვე ემზადებიან იმისთვის, რომ გზა გადაკეტონ. ჩვენ ბუნებრივია, რომ მოვლენების განვითარების შესაბამისად ამ ადგილიდან ისევ დაგიბრუნდებით, მანამდე კი ხაზგასმით აღნიშნავ იმასაც, რომ აქ კაფიოდ ისმის და მომავალშიც გავიგონებთ ისევ ზია ამაღლობელის გათავისუფლების მოთხოვნას, რომელიც რეჟიმის მიერ დატყვევებული ჟურნალისტია.